ყველას გილოცავთ შობა ახალ წელს. მე დღეს გაჩვენებთ ჩემ მაგიდას და როგორ მოვაწყო ეს ახაწლო. გავაკეთებ ფურცლისგან ოლაფი. შიგნით ბამბა მაქვს ჩადებული და არის ფუშფუშა. შემდეგ გავაკეთე ასეთი ნაძვისხე. ძალიან ლამაზია ოლაფიც, ნაძვისხეც. ოჩახ. აბა შემდეგი? სკოლაში დაუწერე ჩემ მეგობარს წერილი. დედა რა ლამაზია. შეატყობე? ოჩახ, უმაგრესია. აბა ეს ფიფქი და წვიმა. ეს პენოპლასტის ბურთულებისგან რა ლამაზად გაგიკეთებია. ესენი შეღება ნინო და მერე თერმოწებოთი ესენი ბურთულები კიდე მიაწება. ოჩახ, საუკეთესო.